რა თქმა უნდა, ვის აინტერესებს კობახიძე იქნება თუ მე სხვა ზებრა. კობახიძე გაუშავეთ ხერ თუ გახსოთ 20 ივნისის მერე და მე ისევ დააბრუნა. მაგრამ მაგაში ნარცი არ აქვს. აქ ხალხი მაგიტო არ დგას, რომ კობახიძე წავიდა. აქ ხალხი დგას იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება შეიცვალოს და ქვეყანა დაუბრუნოს ისევ ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. სანამ აგას არ მივახწევთ, ეს ხალხი არ დაიშლება. ეგ არის გამორიცხული. კობახიძეს გადააყენებს და კიდევ ვიღაცებს მიაყოლებს. მაგაში ნარცი არ აქვს. არანაირი შინაარსი არ აქვს. თქვენ ფიქრობთ, რომ მოვლენები შეიძლება ასე განვითარდეს, რომ პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან ის გაუშვას? აი, ეხა არ მგონია, სიმართლე გითხრათ, მე ვგრძნობ მაგას ეხა ამ წუთში, მაგრამ საბარაუდოდ წნეხის გაძლიერების შემდეგ, ქვეყნის შიგნით, ესე ქვეყნის გარედან, რაღაცა გამოსავლებს და შეიძლება ივანიშმა იფიქროს, კი, ერთ-ერთი შეიძლება ეგ იყოს, რომ ჩათვალოს, რომ კობახიძეს გადაუგდებ და გავაჩერებ ამ ხალხს, მაგრამ რა, შეიძლება დაიარო და ამ ხალხს კითხოთ, ვინმე თუ დაკმაყოფილება კობახიძეს გადმოგდებით, გამორიცხულია. რუსული ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. რაზეც უბარი არის დიალოგი პოლიტიკურ ჯგუფებს შორის. თქვენ აქ წაიკითხეთ თუ არა ირიბად ახალი არჩევნების მოთხოვნა, რადგან ჩვენ მთელი ეს პერიოდი გვესმის, რომ დიალოგი მხოლოდ თარიღზე შეიძლება. არაფერზე არ იქნება სხვაზე საუბარი, არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფთან ერთად რაც ეს იქნება საუბარი, იქნება მხოლოდ ახალ არჩევნებზე, ახალი ადმინისტრაციით, ახალი წესებით. იმედის მომცემია თქვენთვის ფაქტი, რომ საფრანგეთის პრეზიდენტი ამ პროცესში საკუთარი წვლილის შეტანას. Ну, კარგია, ნებისმიერ შემთხვევაში აჩვენებს ევროპის ინტერესს, საფრანგეთი არ არის პატარა ქვეყანა, თამაშობს მათ შორის რაღაც ლიდერის ფუნქციას იღებს ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ამერიკაში ტრამპის მოსვლის შემდეგ, ევროპას მოუწევს გეოპოლიტიკურად უფრო გააქტიურება მათ შორის ჩვენ რეგიონთან მიმართებაში. ამიტომ ცუდი მაგაში არაფერი არ არის, კარგია, მაგრამ ну, ჩვენ ყავს პირველ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში ხელისუფლება, რომელსაც სარფეგზე კიდია დასავლეთი რასფიქოს და რასაკეთებს, ამიტომ რაღაცა ზედმეტი ოპტიმიზმური მოლოდინები არ უნდა ქონდეს, ეხლა რა თქმა უნდა მაკრონმა დაურეკა ბიზნესს და ბიზნესს ჭკუა გადაუტრიალდება, თავში არაფერი არ გადაუტრიალდება, რუსები არიან ხელისუფლებაში და გააგზავნებენ ისევ რუსულ საქმეს ნებისმიერ შემთხვევაში. ამიტომ ბრძოლა არის გასაგრძელებელი აქ, ქუჩაში.